თავი 26. ჩამოვარდა შიმშილი ქვეყანაში იმ წინანდელი შიმშილობის შემდეგ აბრაამის დროს რომ მოხდა და წავიდა ისაკი აბიმელექთან ფილისტიმელთა მეფესთან გერარში. გამოეცხადა მას უფალი და უთხრა: ნუ ჩახვალ ეგვიპტეში, იმ ქვეყნად დასახლდი, რომელსაც გეტყვი. მდგმურად იყავი ამ ქვეყანაში და მე შენთან ვიქნები. გაკურთხებ და შენ შთამომავლობას მიცემ მთელს ამ ქვეყნებს. ავასრულებ ფიცს, რომელიც აბრაამს მამაშენს დაუდევი. ცის ვარსკვლავები გაგიმრავლებ მეთქი შთამომავლობას და მივცემ შენ შთამომავლობას მთელს ამ ქვეყნებს. შენი შთამომავლობით იკურთხება მეთქი მთელი ქვეყნის ხალხი. იმის გამო რომ დამიჯერა აბრაამმა და ასრულებდა ჩემს ნაანდერძებს, ჩემს ბრძანებებს, ჩემს მცნებებს, ჩემს სჯულდებებს. დაიწყო ცხოვრება ისაკმა გერარში. გამოკითხეს იქაურმა კაცებმა მისი ცოლის რებეკას ვინაობა. მან უთხრა: და არის ჩემი, რადგან შეეშინდა ეთქვა ცოლი არისო. ვაი თუ მოეკლათ იქაურ კაცებს რებეკას გამო, რადგან მშვენიერი შესახედავი იყო. კარგა ხნის ნაცხოვრები იყო ისაკი იმ ქვეყანაში, როცა გამოიხედა აბიმელექმა, ფილისტიმელთა მეფემ. სარკმელში და ხედავს, ელაღობება ისაკი რებეკას თავის ცოლს. დაიბარა აბიმელექმა ისაკი და უთხრა: ნამდვილად შენი ცოლია ეს ქალი. რამ გათქმევინა ჩემი და არისო? უთხრა ისაკმა: ვიფიქრე მისი გულისთვის არ მომკლან მეთქი. უთხრა აბიმელექმა: ეს რა გვიყავი? კინაღამ დაწვა შენს ცოლთან ერთი ჩვენებური და კიდევ გაგვრებდი ცოდვაში. უბრძანა აბიმელექმა მთელს ხალხს, ვინც ხელს ახლებს ამ კაცს და მის ცოლს, სიკვდილი არ ასცდება. დათესა ისაკმა იმ მიწაზე და 100 წილად მოემკო მოსავალი იმ წელიწადს. დააკურთხა იგი უფალმა. გამდიდრდა კაცი და უფრო და უფრო მდიდრდებოდა, ვიდრე მეტისმეტად არ გამდიდრდა. ყავდა ცხვრის ფარა, ნახირი და ჰქონდა უამრავი სახნავ-სათესი და შეშურდათ მისი ფილისტიმელებს. ჭები, რომლებიც მამამისის მორჩილებს ჰქონდათ ამოღებული, აბრაამის მამამისის დროს ფილისტიმელებმა ჩახერგეს და მიწით ამოავსეს. უთხრა აბიმელექმა ისაკს: გაგვეცალე, რადგან ჩვენზე უფრო ძლიერი შეიქენი. წავიდა იქიდან ისაკი და დადგა გერარის ხეობაში და იქ დასახლდა. ისევ ამოიღო ისაკმა აბრაამის მამამისის დროს ამოღებული ჭები. ფილისტიმელებმა რომ ამოავსეს აბრაამის სიკვდილის შემდეგ და კვლავ უწოდა ის სახელები მამამისმა რომ შეარქვა. თხრიდნენ ისაკის მორჩილნი გერარის ხეობაში და წააწყდნენ იქ გამდინარე ჭას. ედავებოდნენ გერარელი მწყემსები ისაკის მწყემსებს, ჩვენიაო წყალი. უწოდა სახელად იმ ჭას ყესეკი, რადგან დაობდნენ მასთან. ამოიღეს მეორე ჭა და მასზედაც შეედავნენ. უწოდა მას სახელად სიტნა. გადაინაცვლა იმ ადგილიდან და კიდევ ამოიღო სხვა ჭა. მასზე აღარ შედავებიან და უწოდა სახელად რეხობოთი, სიფართოვე. თქვა: რა კი ამიერიდან გაგვაფართოვა უფალმა, ვიმრავლებთ ამ ქვეყნად. დაიძრა იქედან ბერშებასაკენ. გამოეცხადა იმ ღამით უფალი და უთხრა: მე ვარ აბრაამის, მამაშენის ღმერთი. ნუ გეშინია, რადგან შენთან ვარ. გაკურთხებ, გაგიმრავლებ შთამომავლობას აბრაამის ჩემი მორჩილის გულისათვის. აღმართა იქ სამსხვერპლო და ახსენა უფლის სახელი. დასცა იმ ადგილას კარავი და იქაც ამოიღეს ჭა ისაკის მორჩილებმა. მოვიდნენ მასთან გერარიდან აბიმელექი, მისი მოყვარე, ახუზათი და ფიქოლი, მისი მხედართმთავარი. უთხრა მათ ისაკმა: რისთვის მოხვედით ჩემთან? აკი შემიძულეთ და მომიშორეთ. უთხრეს: კარგად ვხედავთ, რომ უფალი შენთანაა. თქვით: დაიდოს ფიცი ჩვენ შორის, ჩვენსა და შენს შორის და შევკრათ კავშირი ერთმანეთთან. რომ არ გვიბოროტო, ჩვენ ხომ ხელი არ გვიხლია შენთვის, სიკეთის მეტი არაფერი გაგვიკეთებია, მშვიდობითაც გაგისტუმრეთ. ამიერიდან უფლის კურთხეული ხარ. გაუმართა მათ ლხინი ისაკმა, ჭამეს და სვეს. ადგნენ დილა ადრიანად და შეფიცეს ერთმანეთს. გაისტუმრა ისაკმა ისინი და მშვიდობით წავიდნენ მისგან. იმავე დღეს მოვიდნენ ისაკის მორჩილნი და შეატყობინეს ჭის ამბავი, რომელსაც თხრიდნენ. უთხრეს: წყალი ვიპოვეთო. უწოდა მას სახელად შიპყა. ამიტომაც ეწოდება ქალაქს სახელად ბერშება დღევანდლამდე. 40 წლისა იყო ესავი, როცა მოიყვანა ცოლად იუდითი, ბერ ხეთელის ასული და ბასმათი, ელონ ხეთელის ასული. ამ ქალებმა სული შეუწუხეს ისაკს და რებეკას.